მე ამას ვერ დავარქმევდი რეპრესიებს, ეს არის უფრო პრევენციები ვიდრე რეპრესიები. ყველაფერი დაიწყო საუბრით. მოდი, შევქნათ სივრცე სიმართლისთვის. ისაუბრე სივრცე, სადაც ხალხის ხმა ისმის. ემიგრანტებზე ვისაუბროთ. კიდევ მილები ჩავწეროთ. ვინ დგას აქციაზე? ვითარება საპროტესტო აქციაზე ახლა შედარებით მშვიდია. აქციის მონაწილეები მსჯელობენ, რომელი მიმართულებით წავიდნენ. ოფიციალური პროპაგანდა მუშაობს ამაზე, რომ გაყოს და გახლიჩოს საზოგადოება. არ არის პენსია საკმარისი არც მედიკამენტებისთვის, არც ნორმალური ცხოვრებისთვის. რა იყო ის შედეგები, რაც მიაღწია და ღირდა იმათ, რომ მთელ პოლიტიკურ ველს ესეთად უკავათ. კი არა გვაქვს და იმიტომ მონაწილეობდი იქ. რა, მაგაში ცუდი რა. თქვენ რა ღონისძიებაში მონაწილეობთ, ბოდიში? რა ღონისძიებაზე ხართ მოდული? ოზურგეთის რაიონის სოფელი ძიმითი. 5 დღის წინ სანიკიძეების 7-სულიან ოჯახს სახლი თავზე ჩამოექცა, რამაც განსაკუთრებით რთულ სიტუაციას. გახლეჩილი სოფლის მიმავალ გზაზე რამდენიმე კილომეტრის მანძილზე განცდა დაგრჩებათ, რომ სოფელი უკაცრიელია. ხარაგაულის სოფლებში, ხემაღალში და ღერქში მიწას პირი აქვს გახსნილი და შემაშინებელ ღრმოილს იკეთებს. როდესაც საუბარია მედიასთან დაკავშირებულ საგანდალო ცვლილებებზე, მარტო ტელემაუწყებლებზე არ არის საუბარი, საუბარია სხვა მაუწყებლებზე არის საუბარი, ვებ ასე ვთქვათ გამოცემებზე. თუ ისაუბრე შეწყდა, სიმართლე კიდევ ერთ თავშესაფარს დაკარგავს. სიჩუმის ფასი ძალიან დიდია. დაგვეხმარე, რათა საუბარი გაგრძელდეს.